დაიხურა ბაზა ფენიქსი და ჩვენი ქვედანაყოფი ერთ-ერთი უკანასკნელი იყო ესოციალური რომ გამოვიდა ბაზა ფენიქსიდან. ჩამოვიდა დაბრუნდა თავის ქვედანაყოფში და გააგრძელებს საკურს საქართველოს შერეულ ძალებში. მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი შეფასება მიიღო ამ უცხოელმა, მე მქონდა შეხვედრები სხვადასხვა რანგის ხელმძღვანელობასთან ამერიკულ ხარესთან და შეფასება იყო ძალიან კარგი და საუკეთესო ამოცეული. დღეს სამშობლოში დაბრუნდა პირველი კვიტიფიკატის მე-13 ბატალიონის გაძლიერებული ოცეული, რომელიც ავღანეთში, ქალაქაბულში, ბაზა ფენიქსზე 5 თვის განმავლობაში ასრულებდა მისიას. ეს მისია ამერიკელების მიერ შეფასებული იქნა მაღალ დონეზე. ყველანი ბედნიერები ვართ, რომ დაბრუნდით სამშობლოში და რაც მთავარია, ოცეული დაბრუნდა უდანაკარგოდ.